კაი სალამი ყველას. მოგესალმებით ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე უსაყვარლესი ადგილიდან. ეს არის სიონის წყალსაცავი. ამ ადგილზე, კონკრეტულად ამ ტეში, ამ წერტილზე 13 წელზე მეტია ვისვენებთ ყოველ ზაფხულს. კარვებით მოვდივართ. 1 2 3 4 5 6 კარავი აქ დგას. 6 7 8 9 10. მოკლედ დაახლოებით 10-11 კარავი გვიდგას. ვართ ჩამოსული ოჯახებით. გვაქვს მოწყობილი დიდი მოკლედ ამბები აქ. აი ხა ტომა ჩემი ყველაზე საყვარელი ახლო ძმაკაცის დედა ყიყლიყოებს, ბრაწავს. საბა ბუზღუნებს იქ რაღაცას ეს. საბას კარავი არა და ჩემი ადგილი იყო ეგ. გვიან ჩამოვედი და დაკავებული დამხვდა. ეს ტომა, რომელიც აქ სამზარეულოში მზრიალებს, ჰელენ, არა, ვიდეოს იქს ვიღებ. ფრიდა, ეს ჩვენი ფრიდაა, უჭკვიანესი. გოგო, გითხარი რამე. რამხელა ცხვირი გაქვს კამერაში, ე? ჩემსავით. აქაა სათამაშო სივრცე. აბაზანა. აქ ჩვენი ცეცხლის ადგილია და აქ ადგილი, საიდანაც ყველაზე ბევრი ალკოჰოლური სასმელის ბოთლები იყრება. რა თქმა უნდა, აქედან წასვლის შემდეგ ამ ადგილს ისე ვაწკრელებთ და ვასუფთავებთ, რომ აქ თუ ადამიანი იმყოფებოდა, მხოლოდ ბალახით გაიგებ, რომ დატკეპნილია. დანარჩენ სხვა შემთხვევაში ამ ადგილს უფრთხილდებით, როგორც უნდა გაუფრთხილდეს წესით ადამიანი საკუთარ სამშობლოს და ნებისმიერ სანტიმეტრ მიწას. აი აქ ვინაა კიდე? მამის ჩვეულებაც აქ არის. გამარჯობა. ეხა მე და თომა ჩავალთ და დავიჭერთ შამაიას. მამამ შენი შორტი გამოიცვალე. ესე გეცვას მამ. ეს არის დედა პანტა. ამ ხეზე უკან არის გაკეთებული. თომა, ტაბლიჩკა როგორ აქვს ქართულად? მე მეკითხები? ჰა ხო. მოვიდა აკელა. იგაც აქა. ჩაიცვი, არა უშავს ბიჭო. ჩადიხარ ქვემო? ხო, დავაი შამაია დავბომბოთ. კარგად. წავედი ეხა უკვე. როგორ თევზაობ შამაიას და რა მეთოდით? დანარჩენს ტბიდან გავაგრძელებ. აგიწყობ შენ ნაკეშს და ითევზავე. ერთი მაგით იმას გავატარებ. ბომბარდირს კი? მოიცადე? აი ამას გავატარებ და მოგცემ, ხო ამი? რა იყო ეს? რა იყო? ბადრ, ბადრ. ოპა, არის. ოპა, არის. არა, აი ამათ ხელა ტრაწიანი მაიმუნი. მაგრამ ამას ფქვილში ამოვავლებთ, შევბრაწავთ. ოპა. დღეს დავალება გვაქვს, რომ თევზი უნდა მოვაგროვოთ. რატო? შევწვათ რა საღამოს. ყველანი რო ცეცხლს მოусხდებით. მოკლედ, რაც შეეხება მონტაჟს. წნულზე აბავ ცოტა სქელ ფლუოროკარბონს. ამ შემთხვევაში მე მაქვს გამოყენებული 0.35, ხო 0.35, ხო ზომა. ზემოთ და ქვემოთ აყენია სტოპერები, რომ კვანძს არ დაარტყას, აი ასე. რომ კვანძზე დარტყმები არ მოხდეს. აქაც, ნუ ეს პროსტა ლამაზი რო იყოს და თა რო ჩანდეს ზუსტად სადაა რა მაგიტო, თორე ეგ ორი ცალის გაკეთება არ აუცილებელი და ქვევითაც იგივენაირად გაკეთებულია ეს და ეს არის უკვე ნელაძირვადი ბომბარდა და აი ამ დაახლოებით რამდენი. 40, მაგდოსა ჯოხი გაწი იქით რა. აი იმას. 50-55 სანტიმეტრიან ფლუროზე დაძვრება ასე დაცოცავს თავისუფლად რა. ამის შემდეგ აკეთებ აქ კულპს. აი ასეთნაირად და უკვე 0.14-იან 0.16 მაქსიმუმ, აი 0.12 შეიძლება. აკეთებ მერე სადავეს. ამ შემთხვევაში ახლა გასროლაც რო გაგიმარტივდეს, აი 70-80 სანტიმეტრი სრულიად საკმარისია რა. არის მერე კარაბინი უკვე ხან ყანყალა ვცადე, ხან ტრიალა ვცადი, არაფერმა არა იყო რა და ძველი გემრიელი თეთრი მატლი მივაყენე. თითქმის ყოველ მეორე მესამე გადაგდებაზე არის თევზი. სამწუხაროდ დიდი თევზის ჯგუფები, ქარავნები არ დგას და რაც დგას იმას ვიჭერთ რა. რომ საღამოს ვაპირებთ შევბრაწოთ გემრიელად. აბა, გისმენ. გადამიდე და მერე მე. კაი, მომეცი. თორე ამ ასეთ დიდ ჯოხებს ვერ ისვრი. ასეთ დიდ ჯოხებს ვერ ისვრის თომა ბიჭი? კაი, აბა წავიდა. აა მამიკო. შეიძლება დაცემისთანავე აიღოს. ცოტა მაღლა აწიე ჯოხი მამი. უიმე. ეს ნიკუშაა ჩემი ნათლული. Hello ნიკოლოზ. იყო დარტყმა? კი. პატარა პაუზები გააკეთე ხოლმე, რომ ზოგჯერ ჩაიძიროს ცოტა. შეიძლება? აი, დარტყმა ქონდა აშკარად. დარტყმა იყო. რო ატარეს მერე აქ. აი. რო ნახოთ. გაატარე მამი. აი, წვერზე კარგად გრძნობ დარტყმას რა, კარგად იგრძნობა. აი, როცა გაქვს ჯოხი 21 გრამამდე და კოჭა 4000-იანი და გინდა პატარა შამაიების დაჭერა, ბომბარდა არის ყველაზე მაგარი და კარგი ვარიანტი რა. იმ მცირე ზომის სატყუარის გადაგდება საკმაოდ შორ მანძილზე შეგიძლია. პირველმა სერიამ ჩვენი თევზაობის ერთი 20 ცალი დავიჭერეთ. არა პატარები რა. არ მოდის დიდად. უბრალოდ ეხლა ამ ვაჟბატონს ეხლა გავაძევებ აქედან. ცოცხალი თავით არ მოდის. წავედით ეხლა. ჰა? გაიცარა. გეყოფა თევზაობა. არ მინდა. რა არ გინდა ბიჭო? დამელოდეს რა, თან გადამ. უიმე რა დაარტყა? აბა რა დაარტყა? ცაკ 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 ეგრე დაარტყა? ე ცაკ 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 მიდი დაიჭირი აბა. ე მე ვუტყვი. აა დარტყმა ქონდა. მოყავს? კი რა, მაგრა დამოხტა. ყოჩაღ, ყოჩაღ, მიდი, მიდი, მიდი. ოპა! იცი რა მაგრა დამოხტა? შენა ხარ თომასი და შამაიტა ხარ იმენ. თომასი და შამაიტა, ტარიო პაპარაიტა. აუ, ამ თევზს რა უყოთ? აა, ვაზა. მე როლე შენ. მიდი ისროლე. მოიცა ნიკა მაგასაც მივხედავ. დავაი მამი. ჯანდაბაში. ჯანდაბაში. სიკვდილი. მეორე ხელს გავხსნი. მაგარი იქნება. შენ ატო აქამდე ცოდიო თუ რა? This is sniper fact. თქვენ გონიათ არც ის და მათ რო გამოგიყვანთ, მერე ნახეთ. შამაიტო თომიტო. This is perfect. This is perfect. This is perfect. ხელები აღარ ამაქვს ხო? აი, გავშვათ. არა, მივამატებ მაგასაც მალე. This is perfect. თევზი რა, თევზები არის მოკლედ, დავაი. თევზები რას ფიქრობ? ნახე სად გაფრინდა პროსტო. ლამაზად. ლუდს დალევ? დავაი. და ამასაც მიაყოლებ? მივაყალებ მე ვიცი. ფეხბურთელი ბიჭი ვარ, აღარ მევჭამო ხო. ფეხბურთელი და მე თევზები ფეხბურთელი. ალიკოპი. აი, აი რომ მოწამლავ შვილს. აღარ უნდა ზევით ამოსვლა. აა, სიო ძალიან დააჭირა. წავედი ახლა. ჰამაკში ჩავგორდებ. საღამოს გავაგრძელებ თევზავს. აბა ჰეთ. ჩემი ნათლული სანდრო სიგუნავა და აქვს თავისი თეორია თევზაობასთან დაკავშირებით. გისმენთ. თუ ვერ დაიჭერ იმას, რასაც ვერ იჭერ, დაიჭერ იმას, რასაც იჭერ. თუ ვერ დაიჭერ იმას, რასაც იჭერ, დაიჭერ იმას, რასაც ვერ იჭერ. არუფ. გეუბნები რაღაცას ასმევენ ამას. ეს არის ვინა კანტიკვალი. ნათლი. დაგაზე ხარ აქედან? აუ კი. სანდრიკა წავედი, გავაგრძელო თევზაობა. სანდრიკა მუდრეც. სანდრიკა მუდრეც? არა, კიდე გაგვექცა სანდროე. ტრაკი თევზი. ტრაკი თევზი. მარკებით შევღებე შავად და ნახე ეხა ჩავა. არის გიჟივით, არა? აი ხელს აქ ვარ გიგა. აუ ნათლი იმათ გადაუღე რა. იმათ გადაუღოთ მართლა. ესენი კალიებს დასდებენ. არი კალია ბიჭო. თომა შენ ყავს? ყოჩაღ მამ. ნათლი მიდი დავაი. მოკლედ დღევანდელმა თევზაობამ შედეგი ვერ გამოიღო, არაფერი არ მოვიდა. ამიტომ აა ხო. ცოტა არის. დასალევად ეხა გვეყოფა მიზეზისთვის. წავედი ეხლა ცეცხლი ავგიზგიზოთ. გამომშრალი საძილე ტომრები და პარალონები და ყველაფერი შევალაგოთ კარვებში და მოვემზადოთ ღამის დატვირთვისთვის. აბა ჰე..